ცოტა ყველაფერი ვიშლო რატო ჩვენებრო ჩვენება ჩადაფის ცხოვრება არ ჩერდება პანდემიის მაგრამ როგორ არის სოფთობა როგორ იქნება ცუდიების არის პერიოდი არ შეიძლება რომ ჩატარება გადადება ჯობია გარდაუვალია და უნდა ჩავატარო თუ საფთხოა რა თქმა უნდა უნდა გავუფრთხილდეთ ერთმა დისტანციურად არ იქნება ცუდი ძალიან არის შორი არ არის მართალი რა უნდა თქვა მართალი არ არის არჩევნების ჩატარება რა თუნდა 90-ში არჩევნები როცა ადამიანი გძნობს რომ არ შეუძლია იმას თანამდებობაზე დარჩენა დავიდეს არ იმსაფთხობა და გაჩნია ახლა ხალხის იმას როგორ შეხდება ხალხი როგორ მობილიზდება როგორ გამოვლენ პირბადეები რა თქმა უნდა სითხეები მასახნან ხელებზე და აცრა ყველაფერს სიფრთხილე უნდა თუ სიფრთხილე სიფრთხილე უნდა არა არ დაურიონ რომ ერთმეორე ჭამონ ამ საქმეში გაიგე იყოს კონკრეტულად წესრიგით მოიქცეს ყველაფერი არა ერთმეორე ჭამონ თუ ხალხი წესრიგს დაიცავს საფრთხე იქნება სხვა პირბადე დისტანცია და აცრა ალბათ ოღონდ დაცული იქნება ყველა წესრიგი ჩემი აზრი ასეთია რა თქმა უნდა თუ იქნება დისტანციური დაცვა თუ იქნება პირბადების გამოყენება იქნება დაცვა. მე მგონი უსაფრთხო თუნდა იყოს. ყველაფერი მობილიზებულია და იმედია ყველაფერი კარგად იქნება. არასწორია მგონი.